საქართველოს ეროვნული კოლგის ქვეშ ამ სახელწოდებით ეროვნული ფორუმი ახალ საარჩევნო კამპანიას იწყებს. პირველი აქცია ვაკის რაიონში აბაშიძისა და ფალიაშვილის ქუჩებით დაიწყო და თბილისის მაჟორიტარული დეპუტატობის კანდიდატების და ეროვნული ფორუმის პარტიის ლიდერებთან ვაკის პარკში შეხვედრა დასრულდა. Ხოლგა არის ძალიან მნიშვნელოვანი ნივთი ადამიანისთვის, ძალიან დიდი მეგობარია ხოლგა კაცობრიობის, იცავს ცხუნვარე მზისაგან და წვიმისგან. საქართველოს იმდენი პრობლემა აქვს, რომელიც ძალიან ცხუნვარეა ან ძალიან კოკისპირული წვიმის ქვეშ მოხდება ხოლმე ჩვენი ქვეყანა. ხოლგა ნიშნავს დაცულობას, უსაფრთხოებას, ეკონომიკურ აყვავებას. Да бევრ ამეს. ხოლგები, ეს არის ეროვნული ფორუმის პროგრამის თავარი კომპონენტები, ეს არის ეროვნული იდეა, ქვეყნის უსაფრთხოება, შემდეგი ხოლგა ეს არის განათლება და მეცნიერება, ეკონომიკა და სისტემური ცვლილებების ხოლგა, ეკოლოგიური ხოლგა, ეროვნული ჯანმრთელობის ხოლგა, დევნილთა ხოლგა და კიდევ ერთი ხოლგა, სამართლიანი სასამართლოს ხოლგა. ამ ხოლგებით ვიაროთ ყველა ერთად, ეროვნული ფორუმი სთავაზობს ყველას ამ ხოლგის ქვეშ გაერთიანებას და ჩვენი ქვეყნის ხოლგის ქვეშ მოქცევას.